მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის Roll Games-ის არქი და დღეს ჩვენ გადავიღებთ PUBG Mobile-ს დათოსთან ერთად. მოგესალმებით ყველას, ჩვენ მოვიგებთ ახლა PUBG-ს. ისე ჭედავ შენ. შედი მერამაში და ერთი ხელი და ვიძინებთ რა მოგლეთ რა, რომელი საათია? ანუ იავნა მასაკეთებს. უი, 7 ხდება. Раз уж сам сохури да игар. Эгкастоит холоде. Грабуй орс хамис ценеба. Вачес старт чедиот. Акан яркна да чериле. Акле вашо пишвит. Томоунт. Аятио, что ты попал, да? Типа, а что я хотел тебе? Почему он идёт? Да, а ты со мной? Ай, ну вот, а я не хочу их ловить. Это тебе. Все, дьявол, все, дьявол, все, дьявол. Там да надо ли ещё вот это? Сацавы. Да сацавы, дима. А что он мне сказал? Шенган вали. Шенмон пойди, се. Да что, да что? Сунгор хлебзе у нас ждёт. Иди мне тут машину, там вот я скажу. Иди мне тут. Pekados gaustit, ara akvia. Ai. Pekados pekadoshi. Mena pekadoshi medua. Am chawalt. Avi ghet egreve. M4-ebs. Shen M4-ebs. Vela rashavs da uigit. Martla momets da mogad. იცი რა პონტია, მაგიარ ახსო. მაგიარ ახსრო მორჩა, რა თქვი ვაფშე ვერ გავიგე. ჯო ეს დედა აფეთქე ჯანდ. აჰა, ჯანდ. აბ. აბ. აუსა. იდი ახლა. მე ხატავდი ბექრა. ბექრის რა გამიკეთე? დებილი. Дебил, мек шен. Раннайда да могди. Гамило гасави ту ракна. Гагиле ракера зевит гачерди да шенде парашти моихсени вочбели. Хойдай. Ау ахветам телина гавитқуевич. Доме сицоцхлич. Вигаца мома кус. Пичу. Раги. Ким могет, но я хла. Вини. Помоци. Помоци. Агацила. Эсэри гаэзро. Саджанда баше ви загац. ეხის ნაბიჯი. Просто как. Давай так иду. А вы арса дар არის და. მონყარი თუ ვი. Опа. საჯანდაბიტანი ისვის ბიჭო. ფედ. ანუ უკმაყო.
სამიანჩან და გინდა? კითო. რგალი ყრია. რამე кайს თუ მიშო ვიცი ცე. ეს რა. ნუ ტიში არას. ტექსმეტი ხო არ გინდა? მაქვს. მე 416. მაქვს ცენტრიდან. તો სამიანჩა. სამიანჩა გინდა? მოგლარე. კი. წინა დავდივარ მე და თუ რა მე გინდა გადმოგიყოლე. ომინია ვიღო. აუ, ჩემი დაგდებულია და თუ იყადრებ. შენ დაგდებული ხარ. მოაცნე. ეი, ხეს წვევი გინდა? რა, მოკე იქეა ესე. შენ წვევი ეხა და ეი, ეს კაის. ვერ გამიგეთ რომ მე ვიჩი. ხარი დავითრი. ბომბირო დაგეთეს. მე მე სახში. ეს სახში კაცია. ო მე შეძა. მეორე კაცი. გონ. სადღაცას არის. ეს დაბოდია. იგი ქეს წერდა. შენ ეს რა ის? მე მოსულს ჩათვალე დარია ძმა. მე უჩურო ამას. ვერა მოვიდა. ჩემთან ვერ გავიგე სად არის. ჩემთან და შეშო ხო ოდეს და სართულზე ჰა დაბლა სართულზე იქნება წავ მერე მოკლა მაგის მოსად
ხო, გადოთვა სიწყებს მგონი რა, ჯერ გაულოდია საქმე. გადოთვა. საჯანდაბაში წავიდე ხა. ოხ შე, სადა? დაგაგდო. აა, მოგა. რას შევეცდა? ოხ, სადი ყოზი ხა? შენ იქ ის წვევი ვინა, ხო? მეკ ეს რამე ორიანის კოპ აჰა რაიც რეშკა მოდი სამას დავიტოვე. აუ სკოპიც მინდა. აუ საერთოდ აქ რა დრო მომკაც იქნება და იცა მომ რომელს აბა კეთ ვახვედა ყველაფერს რა ფერის და ის ყოფილი ჩო კანტანტე თუ დაითრი წამო ანა მას ან იმას ხონდა ის ან შოუნდა ხო შავი დაჯე ამას დაიცვი ოკეი რაც მაგა კაცები უკან კატმოფიშ ეს ისე მოვარ ფიქრი ეს ლეთ ყველა ტყიაოცი მემოთხის გიჟი ბიჭო და მოიტანა თუ არა მაგას ქონდა ხო რაც სკოლ აი წამ ვარ გვიდა მანქანა გავისე აი ამინდია განმასი როგორ ჩამოდგებიან ხოლმე და იყურებენ კიდე დაფაჭით. ნუ ფაქტია რომ მოგებული ხელი აქვს და ხალხი არ ჩანს და საჯანაბაში არიან ერთი. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი შემდეგი სერია Astronaires გადაღებული მაქვს და როგორც კი ავედითებ, ავტვირთავ. ახალი
დისკორდის ლინკი ჩავაგდე, სადაც გადმოხვალთ და თუ რაიმე კითხვები გაქვთ, დაგეხმარებით ყველას. ასევე ახალი ლინკები არის, გარახლებული აპდეიტი ასტრონეერის. შეგიძლიათ გადმოიწეროთ და ონლაინში ვითამაშებთ აუცილებლად ჩემს მოხოდით მაპზე, რომელიც ვიდეოც დაიდება და ნახავთ რა მოს აკეთებული. Ну, тут ყველა ჰეპროს და პორტალები და ამჟამად გასახსნელი რამოდენიმე. Да, ახალი პროექტი დაწყებული, კაცი 65-ზე. ოხ, რა ნუბიები არიან. სად ხარ დავით? ბიჭო, ამას უყურებს, სად ჩამოვდრო? წაიღო ბიჭო, არ ჩამოვდინე. ბომბზე იყო ალბათ. აი, სად ჩამოვაგდო? მანქანა დავითრიო? აზრი. შორია ძალიან. ო. ახო, უნ რა იყოს. აი, მან შეიძლება დაკეტოს ანუ? კი, ჯერ ნახე რა მხედა დაკეტოს მანქანას. ბიჭო, ის არის, ბარემ ხომ წავიდეთ და მანქანას მოვიყვან რა და თან ამას გავლუთავ. მოსება შახში ვისე. ორანჩოს. ნახჩი. და დაგაკლეს, დაგაკდეს. ანუ ვეთამაშებოდი ის. აი, იმედა შუბლის წილში უნდა გამირტა. რა მიყრია კიდეც. ამ მანქანაზე ვითარი ხო? ისეს ის შე დათო ფრთხილად მანქანას დავითრევ და ლუკაშინი, ჩემი ლუკაშინი, თორეში. მოძე არა დაბლარებდე. ეს ცოტ დაგერ ხამ უკეთავ. მიყურა, მიყურა, აბა. ისაუბა, ისაუბა. მიზე. მე არ შეراوდ. ასამო. სამი. აი. მე ვერ გიშვილს და გიძებ. ბიჭო, მანქანას მივადე ხიტებს და არაფერი არ უკრა იმენა. აიო. უარი გიქრა. Ох, прикольно. Оу. Там так. Ой, смо вимато, торе. სი რა გქონს ჩვენ ეს აია აია მოთხრა რომ ფლოს დაუკეთდიო შეიძლება აი ხო ხა ორკუნ ბარას გადავაგდე როგორმე შეველები გამიშვებს თუ კიდე მოდის ვინმე. არავით. რა უფარს ნახტომები. რავი არავინ არ ხარ არ არის და.
ჩვენ მე გამოჩნდა წამოგიყვანე. წამოიყვანე ძმა. აუ კაპრიოლეტი თუ გაეძრო, დაიძრო. ანუ ძმა, შუა ხე. რატო არ მახედებს ეს დედაფე? წაიწავილეთ რა. აი მაგარ ადგილზე მიდიან მე. ეს შემთან მოდი. ვაგით ხარ? კიდო, ვიო. ჩამოვაგდეთ რომ შენ და შენი ავე მირა უცნაურმა. აუ ორი დროპი დავითრიო მანქანა. წავიდეთ. წავიდეთ ორი სკო ძიცოთ და წავიდეთ. დადი მეთქი ატოტავა მანქანა და ერთ შე მარჯვენა ჩემი. მარჯვენა ჩემი. ერთ კაცია თუ მომეჩვენა. არა მომეჩვენა. მარჯვენა ჩემი მერ და მარჯვენაზე გაიქეცი? აჰა, წამო, ჰო. აღარ მინდა უგიდავით. ოღონდ იყოს. რა არის მან? პული მიოდი. ხوار დავითრიო ე. უი რა кай ხედი იშლება აქედან. აბა იმენ. ნომისთვის ჩამოვიდა. ამისთვის დახარჯა бенზინი რო ეს წამოიღო. Тут дизель зя вообще придал. Дизель. Вот я хуйот кац карга. Ну, карга тварт. Он ведь где чомолд, я его им дара. Ведь ке хуце бикт хо. Ну, да. Пора вин არ მოდის, ორი დროპი იყო, ვინმე წამოდის ჩემი. წამოვიდეს. და თუ დაგვერ ხშანია პროკაც. უი, 11 კაცი დარჩა. დავით, 5 ჩემია. 5 ჩემია. დანარჩენი შენი. ანუ 9 კილს მოვაკეთებ. ის 10 კილს შენაკეთებ რა. 8 კილს მოვაკეთებ. მე ხუთი კაცი. Просто მე ტელეფონით. ტელეფონით? ხო. მე კიდე კომპიუტერით შემოვიდი, მეგონა შენ კომპიუტერით იყავი. მე სამეს ექაუნტი, ექაუნტი. ამ დებიც უყურე. და მომოკლები. აი ერთ. ხوار გეკმეჩინო. აუ ის მომეცი რა, გადალუთე. გადამტენი ექნება. კაცი არ შემარყო იმენ. შეიძლება მომიდე. მოდი მოხსნები წაი. მოხსნები წაი. ეს ვიჩო. მიხდება. მოიცა რაღაც მოხსნე. ა მოდი. რა უნდა მოს? აქამდე გეკნამე, სადე? აი ხავი პოვე ის რაც მე არის შემსრელი იყო და.
ის ახო. სწრაფი ეს ძია. გადამტერი, სწრაფი და მოშლი მე მაქვს. დიდი. მოდი, მოდი, მოდი. აუ, აუ მე მიჩემი. დავიდი, აუ. აუ აუები მე დავიდი. დაიდოს, ბიჭო. დაუღობლი. აქ არის განაღებია. იყო რა შეგოში. ვიღაცა არის აქ. დაუღობლი. ეგრევე არ ჩახვიდე, მოიცადე. მოღელა ვერ აიღებს შენავეებს. ვიც, ვიც, ვიც. თან დაუღვერა. შენ დარბოდი ვაფშე. დიახ, წავედი, წავედი. არავინ არ არის. ოი. ოხში რა დაგიხა ძმა. კიცო მიდი აუი შე ჯერ ის ეგრევე იქისვა ისო აქ განალუცია და ფრთხილა აუ შენი პული მიოტოპო პული არ მინდა ეს პული მიოტიღაც 3 კაცი აუ ეხა ეს 3 კაცი ეძებე ნიმი შუჩენ აკვარდ აი უეჭველი ვის საათს არიან დაბლ ხო? ა ბაგია განაჩერები და კარებებია ღია დაინახე აი ეს რა პროსტო ის ეს შუმს ისვრი დათო მე ეს ხო ხდება აჰა ჩუმი თუ არის ორი კაცი. ორი კაცი და ხოცის ერთმანეთი კაცო. წამოჩავაკითხოთ აქ. არა. რა აკეთებს? ორა ისე ჩავაკითხო. წამზე ვითავაკითხოთ მაშინ. აი, რეპული მიოტი. აი, მოძებნო დაგიხდებიან სანამ. მან ახება აი ორა მე დიალგამად გორაზია მგონ ამ ხედავ ხო გორაზია შემოდი შემოდი ახლოს არის მგონი ხო კი. არა, მოკლას ხო იგი გულის ხმე. აუ, ვერ. მოვიდა. ვინერ, ვინერ, ჩიქენ დინერ. გულად კი არა ვეკნე. ура упарт бодиани ისევე ესე რა საქმე ო
ორივე შენ გესროდა მე რომ უკანი. არა ძმა, არა. მე უკან დავადეკი შენ თავს ფიცო. ხო, ვიცი რომ უკან დავადეკი და შენ ვიყურებდნენ. ხო, არა შენ. ხო, მე მოყარი ორივე. ხო, არა, ის ორივე ხო. ბოლო ორივე. და გამოდის რომ სატყვოდ გამოყერე ვერ ფრიდავდნენ. მოკლედ შეგუბრებო დღეისათვის სულ ეს იყო იმიტომ რომ მურჩე ეხლა რომ ეს საათია 7:08 დაიწყოს სულ რაღაც 3 საათი დავჯდა სამსახურში და ასე უნდა გამოვიძინო. ამიტომ თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი არხი და გელოდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის დროებით.